თეატრალური პრემია დურუჯის ლაურეატების გამოსავლენად განაცხადების მიღება დაიწყო დაჯილდოების ცერემონია საქველმოქმედო ფონდ ცისკრის და კომპანია რედიქსის ინიციატივით წელს მეხუთედ გამართება. დურუჯის პრემიები ხუთ ნომინაციაში გაიცემა. საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევარი, საუკეთესო მსახიობი ქალი, საუკეთესო მსახიობი მამაკაცი, საუკეთესო თანამედროვე ქართული პიესის ავტორი და საუკეთესო სცენოგრაფი ორგანიზატორებისგან ფულად ჯილდოებს მიიღებენ. გასტროლებისგან განსხვავებით წელს განცხადების მიღების ვადა გადმოწიეთ ერთი თვით, კერძოდ აპრილის ნაცვლად ვადა არის 31 მარტი. ეს ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ნომინანტების რაოდენობა ძალიან დიდია, ამიტომ ჟიურის აუცილებლად უნდა ქონოდა დიდი დრო იმისთვის, რომ ყველა ნამუშევარი ენახა.